ფოჩი ქართული მხატვრული სრულმეტრაჟიანი ფილმის გადაღება მიმდინარეობს. მისი რეჟისორი თინათინ კაჯრიშვილია. მთავარ როლებს გიორგი ბოჭორიშვილი, იასო ხიტაშვილი და ჯანო იზური ასრულებენ. ფილმის მოქმედება პალიასტომის ტბაზე ხდება. გადაღებების პროცესს ქალაქის მერი ირაკლი კაკულია დაესწრო. არის დრამა, ეს არის ადამიანებზე, რომელიც ძალიან ისეთი საინტერესო და ძალიან კარგი სცენარია. და გადაღებია ლოკაციები შეირჩა ანუ ფოთის ტერიტორიაზე ანუ ჩვენს ქალაქში ეს არის კუნძულის ტერიტორია ერთ-ერთი ნათხარს ეძახიან ფოთელებისთვის ეს ნაცნობია აქ არის ლოკაცია რომელიც რეჟისორმა თინათინ ყაჯრიშვილმა შეარჩია თავის გუნდთან ერთად გადაღებები რთულად მიმდინარეობს იმიტომ რომ ამინდი არის ესეთი ცვალებადი და უცნაური და ამიტომ ცოტა რთულია გადაღება მაგრამ მე მგონი ყველაფერი კარგად მიდის პროექტი საქართველოს ეროვნული კინოცენტრის დაფინანსებით ხორციელდება.